მიხარია, მიხარია, მიხარია. A few moments later. ფორმულები რატო არ აქვს? ოპარეს. მე გადავები? ვიდრე ბორბლების ამბავს მოგიყვებით, მანამდე თავიდან დავიწყებ. <laughs> იცი ერთ წესს, მოდი, მოდი, თან აქ ვიტყვი, ავი გაჩერდი. ჩვენ ეხა იცი სად ვართ? ფოთში. ფოთში ვართ. ჩემი პირველი მანქანა უნდა ჩამოვიყვანო. კი არა და ჩამოყვანილი არის და ჩამოგვიყვანეს, მაგრამ უნდა გამოვიყვანოთ. ძალიან დიდი ხანი ვცდილობდი მანქანის ტარება მესწევლა და როგორც იქნე კონკრეტულად აი ამ დღემდე მოვედი. კორეიდანო ჩამოდისო სრულიად დაუზიანებელი ავტომობილებიო. ანუ იქიდან საიდანაც მე ჩამოვიყვანე. ბევრი არ მიფიქრია პირველი რომელი ავტომობილი შემეძინა, რადგან ყოველთვის ვიცოდი რომ ჯერ თინეიჯერი სალომეს ოცნება უნდა ავიყვანო. მოდის! გამოვიდა! ფორმულები რატო არ აქვს? აქ ყველამ ერთად შემეშინა, რადგან მე არ ვიცოდი რომ თურმე ბორბლების მიგება მოგვიანებით ხდება და უბრალოდ გული გამისკდა. მაგრამ ჩემი გადმოსახედიდან ამ უკბილო ხუმრობამ როგორც კი გადაიარა, ჩემი ავტომობილით ისევ გავბედნიერდი. ავტომობილი ჩამოვიდა ზუსტად იმ მდგომარეობაში, როგორიც ფოტოებზე იყო. ჩამოვიდა დროზე ადრე, რადგან ველოდებოდი სექტემბრის ბოლოს და ამ ყველაფერზე იზრუნა ავტოიმპორტ ჯორჯია. თუ დაზიანდა გზაში, შესაბამისად სადაზვერვო ნაზაურებს ყველაფერს. მანქანის შესაძენად ავტოიმპორტ ჯორჯია კი პირველ რიგში მაღალი სანდოობის გამო ავირჩიე. გამარჯობა, სასიამოვნოა შენი გაცნობა. მე სალომე ვარ, შენი ახალი პატრონი. როგორ დავქოქო ეხლა? დააჭირე. ანუ ეს ნახე რა ლამაზი. დაეკარგა ფერი. აღარ გახსოვს ნუ თუ არაფერი.